უდაბნოში აკლემი და ვირი სასტიკი პატრონის ხელში შიმშილითა და წყურვილით იტანჯებოდნენ. დავიღალე მონური შრომით. საჭმელიც არ გვაქვს, არც წყალი. სიცხემ კი ტყავი გამაძრო. ალბათ ჩვენი ბედიც ეს არის, რომ მე პატრონეს ვემსახუროთ. შეეცადე ფიქრებს არ ახვე. სანამ არავინ გვიყურებს, ერთად გავიპაროთ. უდაბნოს იქეთ დიდი ტყეა. საძოვარიც გვექნება, ჭრდილიც და მდინარეც. ასეც მოიქცნენ, დრო იხელთეს და გაიპარნენ. ცოტა იარეს თუ ბევრი იარეს ოაზის მიაღწიეს. გალახდნენ და ჩავარდნილი ფერდები ამოივსეს. რილმა წყალმა, ჩრდილმა და ოაზისის სილამაზემ ვირს ძველი წუხილი გადაავიწყა. კარგი იყო ჭამა, მაგრამ ეხლა სიმღერა მომინდა. ნუ ძმაო, არ გახსოვს რა ჭირში ვიყავით? ვაი თუ ახლო-მახლო ადამიანები იყვნენ და უარეს დღეში ჩაგვყარონ. ვირმა აკლემს ყური არ ათხოვა.